მითვლიან, რომ დიდი საფრთხის ქვეშ ვარ, რომ რაღაცას მიმზადებენ, რომ თვით ბატონი ბიძინას დავალებაა, რომ მე რაღაც დამმართონ. ამის შესახებ საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი ალეკო ელისაშვილი სოციალურ ქსელში წერს. მისი თქმით, ახლობლები ნაცნობ უცნობები ურჩევენ, რომ ფრთხილად იყოს. მითვლიან ოცნებიდან, შინაგან საქმეთა სამინისტროდან, უშიშროებიდან ნაცნობ უცნობები, ახლობელ ნაკლებ ახლობლები მირჩევენ ვიარო ფრთხილად. თავის მოკლას არ ვაპირებ, შანსი არა. თუ ასე გამოაცხადეს GDS-მა და სხვებმა, значит ეგ იყო გეგმა და არ დაიჯეროთ, წერს ალეკო ელისაშვილი.